ახალ სასწავლო წელს განათლების სამინისტრო კონკრეტული ცვლილებებით ხვდება. პირველ კლასელებს სავალდებულო საგნად დაემატათ ჭადრაკი. დამოუკიდებელ საგნად შეისწავლიან უფროს კლასელები საქართველოს ისტორიას. სიახლეა ისიც, რომ საჯარო სკოლებში ახალი საგანმანათლებლო პროექტი სამხედრო საქმის პილოტირება იწყება. Ახალ სასწავლო წელს სკოლები მნიშვნელოვანი სიახლეებით ხვდებიან. სწავლა 15 სექტემბერს დაიწყება. Პირველ დღეს ყველა საჯარო სკოლაში საქართველოს ჰიმნი ამღერდება და დროშა აღიბართება. Ამასთან ცვლილებებია მოსწავლეების მიღებაზეც. Წელს პირველ კლასში რეგისტრირების შესაძლებლობა მიეცათ ბავშვებს, რომელსაც 6 წელი 30 სექტემბრის ჩათვლით შეუსრულდებათ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით სწავლის პირველ დღეს ყველა საჯარო სკოლაში გაჟერდება საქართველოს ჰიმნი და აღიმართება ჩვენი ქვეყნის დროშა. Წელს იწყება 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის გრანდიოზული და ისტორიული პროექტი. ცვლილებებია საგანმანათლებლო პროცესშიც. ახალი სასწავლო წლიდან პირველ კლასელებს ჭადრაკი სავალდებულო საგნად დაემატებათ. Უფროს კლასელები კი საქართველოს ისტორიას დამოუკიდებელ საგნად შეისწავლიან. Ამასთან საჯარო სკოლებში ახალი საგანმანათლებლო პროექტი სამხედრო საქმის პილოტირება იწყება, რომელშიც მაღალმთიანი რეგიონების 18 სკოლის მე-7-დან მე-9 კლასამდე 300-ზე მეტი მოსწავლე ჩაერთვება. პირველ კლასელებს აქვს საშუალება შეისწავლონ ჭადრაკი, როგორც დამოუკიდებელი საგანი. მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ჩვენი სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს ერთობლივი ძალისხმევით წელს იწყება ახალი საგნის შესწავლა, საგანი გახლავთ სამხედრო საქმე, ეს ამ საგნის პილოტირება მოხდება. აღნიშნულ ცვლილებებს მიესალმებიან საჯარო სკოლების წარმომადგენლები. ამბობენ, რომ წელს სასწავლო გეგმა კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდა, რაც მოსწავლეებში კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნების გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. მნიშვნელოვანი ცვლილებებით ხვდებით 2022-23 სასწავლო წელს. დაემატა ასევე საშუალო საფეხურზე დამატებით პროექტული სწავლება, როგორც ხელოვნების საგანს, ასევე სამოქალაქო საგანს და შესაბამისად პროექტის სახე ექნება მოსწავლეებისათვის. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პროექტული სწავლება მათ მეტად მისცემს კრიტიკული აზროვნების ჩამოყალიბების და ინტერაქციის შესაძლებლობას. ამჟამად სკოლებში მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია. ყველა მოსწავლე უზრუნველყოფილია წიგნებითა და რბეულებით. საჯარო სკოლების პირველ კლასელებს სწავლის დაწყების პირველ დღეს პორტაბელური კომპიუტერები გადაეცემათ. აქტიურად ვართ ჩაბმული სხვადასხვა პროცესებში, რესურსებით ლამარაგებთ საკლასო ოთახებს და მოკლედ განწყობა არის არაჩვეულებრივი. წელს ფაქტობრივად თითქმის საქართველოს მასშტაბით ყველგან უკვე სასწავლო პროცესი აღდგება უკვე პირისპირ. მოსწავლეებისათვის ბუკები და სახელმწიფო ნელობი ჩვენ უკვე მსად გვაქვს და დიდი სიხარულით ველოდებით მათ მოგზადებას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იწყება 1 მილიარდი ლარის ღირებულების მასშტაბური პროექტი, რომელიც 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციას გულისხმობს.